რალდების მხარე მოწმეთ იძახებს ლუკა ათანელს. ლუკა ათანელი. გლდანის მერვე ციხის ყოფილი პატიმარი. გაიხსენეთ რა მოხდა განყოფილებაში. ახლა ამ განტონიან დუბინკას ტრაქტში გაგხრი შენაბოზარო. დავაი მოაწერ. ვაწერ, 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 ვაწერ. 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 ლუკა ათანელის ნობელი ისნეს დამნაშავედ საქართველოს სისხლის სამართლის კოდექსის 178 მუხლის პირველი ნაწილის გათვალისწინებული დანაშაულის ჩადენაში. მიიღეს ის რაც უნდათ და მანქანით გადაგვიყვანეს დანის ციხეში. ახალაშენებული ციხე გარემონტებული. ფიგურები დედამოწყო ჩქანა! ჩერდა კედელთან ათანელი მოგიყვანეთ უფროსო ექიმთან ვიზიტს ითხოვსო კარცერში გავწვიდი და ლურჯევებზე უთხარი რომ საწოლს ჩამომარტყი მეთქი ალბათ ლურჯევები უთხრა ადვოკატს მინდა აქ დაიბრიდო არ მინდა რა ექიმი იქ რომ დაახვილა სუსტად გეცოდინება რისთვის არ მინდა რა ექიმი. რა ვქნათ? განცხადებაა შემოსული. ოლქში გაათრიეთ. ბოზიშვილი ეკა. მიჩნდა ტუბერკულიოზი.
მოდი, მოდი, კაცო, გამოადგი ფეხი.